დაუთხარ რომ ერთ ხამაში მთავაზობენ 10000 ლარს და მე თუ არ მინდა ერთ მე არავინ მეკითხება? აა ხო შეიძლება. ბასტო რო იყო გაგაძრობდი თავს. გამარჯობა მეგობრებო, მე თორი ვარ, ეს დავითია. თამაშობთ სალომესთან ერთად 5000 ლარისთვის. დავიწყოთ შეგვიძლია. აა პირდაპირ, ოკეი. ეს თორი აქ ჩემი თილისმა მოვიყვანე. იმედი მაქვს მოიგებ. დავიწყა ხო? აუ რა, მე მაგრა ვწვალო. რამდენია? იმდენი წვალე თორე არ ჩააგდო. აა. როგორ? კაი მე ისე. აუ. ეგა. პირველი დავალება. ხმამაღლა თუ შეიძლება. დაურეკე შენს მეგობარს და უთხარი რომ ვიღაცა ერთ ხამში 10000 ლარს გთავაზობს და მიიღე მისგან რჩევაო. რა უნდა თქვა? აა, უნდა უთხარ რომ ერთ ხამში მთავაზობენ 10000 ლარს და. აა, და რჩევა. ოგზარი. ელე რა შობე. გოგო, რაღაც მინდა რა უცებ. ანუ რაღაც რჩევა მჭირდება, ესე იგი ერთ ღამეში მთავაზობენ 10000 ლარს. ხა და რა სიტყვე? ვინ არის ჯერ ხავა? აუ ერთია, ხა მეც მომწონს და ერთ ღამეში 10000 მთავაზობს და რა უკრა? აი, ხალო არ მჯერა შეიძლება. ეს გეხუმრები. ანუ არა. გოგო მე რატო? აი, მეტო. მე კი ისვეთყოდი შენ ადგილას. და 10000 ხა რა მოხდა? დიდი ამბავი. დაიძინე გაიყიდო 10000 იქ ჯიბეში. ისი რო ხომრობ საუმე, ამიტომ არა უყვები. აჰა, ოკეი. აი ძილნებისა ზურა. აი ხო, დავარებულია. ხო, ახლა ჩემი ჯანია, ესე არ გამოყო. აუ. ცოტა წნევა მიწევს. გამოდი აქ. მოპატკეთ. ბოდიში ძახში არ მიჭვევია დღეს. ჩორმე, სული გავძრო ფეხებში წინაღამ. სამჭიქასაც და თორი მიშლი. ბიჭო, რა ხდება? ვარდება ჭიჭო. აი, თუ ცენში ვარ, ყავი ისე დავდგები გვერდზე. ახამდე მექნა მე. რა ხდება? ვერა, ვერა. დაგვიკითხეს. არ შემიძლია. რო გიცოდეთ მაინც? ვერ გაგიკეთებ მასაჟს ფეხის თითებზე. დიდი მადლობა, შეგიძლიათალიო. მადლობაში. ეგეთ კიდე მეორე იყოს რა შეგიძლიათ რა? ერთი მეცნოთ სადა. ეგეთ. აუ რა არის? მიიღე მწარე სილა შენი ოპონენტი. რა წარე სილა მე ხო, ჩემგან? თორისგან რო იყოს? გაწყობს? არ მაწყობს. არ მინდა სადის გაწყო, მაშ დალიე. მე თუ არ მინდა ერთ მე არავინ მეკითხება? აა. კაი ხა მართლა ხო და ბიჭი აი ბასტო რო იყო? გაგაძრობდი თავს. ბასტო გეშინოდე შემდეგ ზე არ ჩამიგდო. აი მე. ეხა ეს მე რო ჩამიგდო, რას მაიმუნობდი, რას ვიჭერდი რა მე. დალე ფირთით შეგეგოთ. იქნებ ნებისე ჩემი და. ეს ისე მოგფასო არ მომხდ. დავნებდე. არა. დალე უსახელოურის ლუტი. აა. ოჩა. პირველი დავალება. მომდევნო ბურთის ჩავარდნამდე ინსტაგრამზე გასტორე შენი IG აკაუნტის პაროლი. აა. What the fuck? კიშტები. სორი, შენ ფონზე იყო. სორი, დაჯე. აუ თუ გამიცოთ რა ჩემო ისა ქვია პაროლი იმის ინსტაგრამის. 1 2 3 4 5 6 7 8 ჩემო ნომერი. ამია და ვეღარ იქნება. აჰა, სკრინო. ა ნომერი გაქვს ტელეფონზე. აწი აღარ მექნება. ეს დავალებაა, ხო? აჰა.
აა ხომ მოგ შეიძლება რა არის შეჭამე ერთი კბილი ნიორი მაიც ამის არის დეიზე თუ მიდიხარ არ შეიძლება პირდაპირ დალია დეიზე არ მივდიო არა ხა არსებობს საშუალებები რომ როგორ ხაც გავიქრო ნიორი შანსი არა 3 დღე არ გადის შეგერგოთ ჯანმრთელობაში იმუნიტეტში თლიან თლიან ბარე აღარ ჩაღეჭო ჩა ვინ კითხავს მე ხოკაია ქართულია თუ უცხოური? ქართული ფუსუნიანია. არა. ძილები აკეთვა? რა სწამდი პირდაპირ და გელია მასობიცია. და აზრი ქონდა. აი მე აქ მოვიდა ნიურისუნი ღმერთო ჩემო. დაიფიცა. მადლობა. საწალი ექიმსა ვიდიხა. ლუდი ჩაყოლე კაი. თორი კომოჩი. რა ჩავიდა. ამ ხელა. მადლობა. აი მე. თორი კომოჩი. აუ შე რა იყო ვერ გავიგე აგი. თორი მაგრამ ეხარება. ჯიგარი ხარ. გამისტორა მიზანი. იგო ყუჩო. აიშო. დავალება. აუ როგორ მინდა დღეს ვარ დავლიო ისე აი გული მე რა ხარ წამოდიან დალევა თუ მომიწევს. აა ასევე მე ნიორი რომ მაგნაჭა. აუ ნიორი ნამდვილად საშინელია. ინსტაგრამზე პირველივე შემხვედრს დაუკომენტარე წაშალე ბანძი ფოტოა. მერთო ჩემო. როგორი სანერვი გულოა. აი ნიორი მაგ მთელ ორგანიზმშია. შენ მთელ ოთახში წარი აი ნერვი. უი, მე წასაშლელი ისტორია ერთად. თამაშის ბოლომდეო რა. არა, ერთი ბოთლის შენობი დაჩაგდებამდეო. უი, დედა, ბიშველეთ. მადლობა. ექსპერიმენტი. ე, წაიშალე. თორი ნუ მიშლე. აუ რა. მე რევი მოიშალა ეგრევე. დედი მადლობა. ეს რა არის დავალება? დავალება. ერთ დავლებ. აი მე. თუ შეიძლება თუ დაპისვა, არა პრობლემა. ესე წავიკითხავ, მაგრამ დავლებ, იმიტომ რომ ხა. აა, მიეცი ოპონენტს უფრება გადაგასხას ერთი ჭიქა წყალი. აი ხა. მოვიგე. ის რა დავილებია. აპატიეთ. კარგი თამაში იყო ჩემთვის. თქვენც გიოცავთ. დაიმსახურეთ. რავი, წარმატებებს გისურვებთ. უღრესი მადლობა. დიდი მადლობა. კარგი ოპონენტობა გამიწიე. აა, რატო არ გაგიწევთ? კი, არა, კი, ნამდვილად. ეს რომ მეოთხე ფინალი გადავედი და ახლა ფინალში ვინ შეხვდება, ეს არა, ქვეყანა თვით არ მოგვეთ. სალომე არ მოუგო ესე თქვა.